მოგესალმებით, ეთერშია გურიის ახალი ამბები, მე თამთა დოლიძე ვარ. პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტმა საარჩევნო ცვლილებებს მხარი პირველი მოსმენით დაუჭირა. ცვლილებები გარდა სხვა საკითხებისა გულისხმობს საქართველოს მოქალაქეებისთვის საზღვარგარეთ ხმის მიცემის უფლების შეზღუდვას. ცვლილების მიხედვით საზღვარგარეთ ემიგრანტებისთვის საარჩევნო უბნები აღარ გაიხსნება. საპროცედურო საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე დავით მათიკაშვილი აღნიშნული გადაწყვეტილების მიზეზად გარეჩარევას და გავლენის მოხდენის მცდელობას ასახელებს. ოპოზიციაში საარჩევნო ცვლილებას ცალსახად არადემოკრატიულად აფასებენ. ოპოზიციონერი პოლიტიკოსების განცხადებით აღნიშნული ცვლილება ადამიანების კონსტიტუციურ უფლებას ზღუდავს და მისი მიზანი ემიგრანტების შეზღუდვაა, რადგან მათი უმრავლესობა ქართულ ოცნებას მხარს არ უჭერს. მიღებული იქნა გადაწყვეტილება ყველამ, მათ შორის და ამ შემთხვევაში ამ ცვლილებიდან გამომდინარე პირველ რიგში ჩვენი არარეზიდენტმა მოქალაქეებმა შეძლონ და გააზრებით ყოველგვარი პირდაპირ და ზეწოლი ჩარევების გარეშე მიიღონ გადაწყვეტილება. ჩარევებს რაც შეეხება იყო აშკარა და ხელშესახები წინა საპარლამენტო არჩევნებზე არ არსებობს მსოფლიოში ისეთი საერთაშორისო ხელშეკრულება, საერთაშორისო შეთანხმება, საერთაშორისო ვალდებულება, რომ საპარლამენტო არჩევნები მეორე ქვეყანაში ჩატარდეს იგივე წესით, იგივე კონტროლით, იგივე მოწესრიგებულობით, საკანონმდებლო მოწესრიგებულობით, როგორც ეს ტარდება ადგილსამყოფელ ქვეყანაში. ათასობით საქართველოს მოქალაქეს უზღუდავს კონსტიტუციურ უფლებას, რომ მონაწილეობა მიიღონ საკუთარი ქვეყნის არჩევნებში, რაც ცალსახად არის არადემოკრატიული ნაბიჯი და რომელსაც აქვს ერთადერთი მიზანი და ერთადერთი საფუძველი მიზანი მისი არის, რომ ქართულმა ოცნებამ მაქსიმალურად შეზღუდოს ემიგრანტები, რომლებიც არ უჭერენ მხარს რეჟიმს. ამიტომაც ერთადერთი мотиваცია აქვს ხმის შეზღუდვას ემიგრანტებისთვის, რომ ქართულმა ოცნებამ კიდევ უფრო მეტად გაიმყაროს ძალაუფლება. საქართველოს მომდევნო 6 თვის შავი ზღვის ეკონომიკური თანამშრომლობის ორგანიზაციის თავმჯდომარე იქნება. ბულგარეთისგან ეს სტატუსი საქართველოს უკვე გადმოიბარა. ღონისძიებაზე შეკრებილებს სიტყვით მიმართა შალვა პაპუაშვილმა და პრიორიტეტებზე გაამახვილა ყურადღება. ჩვენ გვჯერა, რომ დაკავშირებადობა ფიზიკური, ციფრული, ეკონომიკური და ადამიანური ჩვენი თანამშრომლობის ერთ-ერთი ცენტრალური საყრდენი უნდა იყოს. ამ კონტექსტში შუადერეფანი დაკავშირებადობის კუთხით სწრაფ, ეფექტიან და უსაფრთხო მნიშვნელოვან მარშრუტად იქცა. მზად ვართ განვავითაროთ ინფრასტრუქტურა, შესაბამისი პოლიტიკა და პარტნიორული ურთიერთობები, რაც გაზრდის მის შესაძლებლობებს და კონკურენტუნარიანობას. ისეთმა საფლაგმანო ინიციატივებმა, როგორიცაა შავი ზღვის წყალქვეშა ელექტროკაბელი, ოპტიკურ ბოჭკოვანი კაბელი და შავი ზღვის საბორნე მომსახურებები შესაძლოა გარდამტეხი როლი ითამაშონ დაკავშირებადობის სფეროში. ჩვენ მტკიცედ გვაქვს გადაწყვეტილი დავაჩქაროთ ამ ინიციატივების განხორციელება. ამასთანავე მსურს ვისარგებლოს შემთხვევით და მადლობა გადაუხადო ბისეკის პროექტების განვითარების ფონდს, სექტემბერში ოფიციალურად დაწყებული საქართველო-თურქეთ-ბულგარეთის ერთობლივი პროექტის ლურჯი პორტის ინდექსი ბისეკის ქვეყნებისთვის დაფინანსებისთვის. ჩვენ მტკიცედ ვუჭერთ მხარს ამ პროექტს, რადგან ვხედავთ მის პოტენციალს შავი ზღვის პორტების ეფექტიანობის გაზრდის კუთხით. ქალბატონებო და ბატონებო, ჩვენ გვჯერა, რომ დიალოგი და თანამშრომლობა სტაბილურობას განაპირობებს, ხოლო სტაბილურობა განვითარებას უწყობს ხელს. სწორედ ამ სულისკვეთებით იბარებს საქართველოს პაპსეკისა და ასევე ბისეკის თავმჯდომარეობას. ჩვენ ამას ვაკეთებთ დიდი პასუხისმგებლობის გრძნობით და მტკიცე შემართებით, რათა წვლილი შევიტანოთ ასამბლეის მისიის განხორციელებაში. გურიის მხარეში სახელმწიფო რწმუნებული გიორგი ღურჯუმელიძე მუნიციპალიტეტების მერებთან და საკრებულოს თავმჯდომარეებთან ერთად მუნიციპალიტეტებში სპორტული ინფრასტრუქტურის მშენებლობის სამუშაოებს გაეცნო. ლანჩხუთის, ოზურგეთისა და ჩოხატაურის მუნიციპალიტეტებში უკვე დასრულებულია 2 და მიმდინარეობს 9 ხელოვნურ საფარიანი მინი სპორტული სტადიონის მშენებლობა, რომელთა ჯამური ღირებულება 1,764,989 ლარს შეადგენს. სამუშაოები ადგილობრივი თვითმმართველობის ბიუჯეტების და რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდის დაფინანსებით ხორციელდება. გურიის რეგიონის 3 მუნიციპალიტეტში ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებთან ერთად მოვინახულეთ სპორტული ინფრასტრუქტურის, როგორც მიმდინარე, ასევე დასრულებული პროექტები. ამ პროექტების განხორციელება ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ის უწყობს ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაციას და სპორტის ხელშეწყობას. ჩვენ მომავალშიც გავაგრძელებთ სპორტის ძლიერ მხარდაჭერას. აღნიშნული პროექტები განხორციელდა საქართველოს რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდის და ასევე ადგილობრივი თვითმმართველობის თანადაფინანსებით. მინდა მადლობა გადაუხადო
დავამზადო საქართველოს მთავრობას გურიის რეგიონის ძლიერი მხარდაჭერისთვის. ჩვენ ვიმყოფებით ოზურგეთის ერთ-ერთ უბანში, სადაც მიმდინარეობს სტადიონის მშენებლობა და ძალიან კარგად გვესმის, რამდენად მნიშვნელოვანია სტადიონი და რეკრეაციული სივრცეების მოწყობა ჯანსაღი ცხოვრებისთვის, მომავალი თაობისთვის. ჩვენი მთავარი ამოცანაა შეიქმნას ოზურგეთში ისეთი ინფრასტრუქტურა, რომელიც თითოეული ოჯახისთვის, ოზურგეთელებისთვის ცხოვრებას კიდევ უფრო გააუმჯობესებს. აღნიშნული პროექტები განხორციელდა რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან, რისთვისაც მადლობას ვუხდით მთავრობას და მადლობას ვუხდით მხარის ადმინისტრაციას აქტიური მხარდაჭერისთვის და თანამშრომლობისთვის. ჩვენს მუნიციპალიტეტში მომავალშიც გაგრძელდება ახალგაზრდული მიმართულებით ახალი პროექტების მშენებლობა. გაბრიელ ეპისკოპოსის დაბადებიდან 200 წელი გავიდა. ოზურგეთში გაბრიელ ქიქოძის ხსოვნისადმი მიძღვნილი კონფერენცია მისი სახელობის მართლმადიდებლურ სკოლაში გაიმართა. ოჯახი და ტრადიციები, ადამიანის სულიერი ფასეულობები და ადამიანის შემეცნებითი უნარები. ეს გახლდათ საკონფერენციო თემა, რომელიც გაბრიელ ეპისკოპოსის მართლმადიდებლურ სკოლაში გაიმართა. კონფერენცია გაბრიელ ქიქოძის იუბილეს 200 წლის თავს მიეძღვნა. იმრეთის ეპისკოპოსის სახელი გურიასთან, ოზურგეთთან მჭიდრო კავშირშია. ოზურგეთში 2 სკოლა საჯარო და მართლმადიდებლური მის სახელს ატარებს. ცნობილი ეპისკოპოსის იუბილის აღნიშვნის ინიციატორები კი მართლმადიდებლური სკოლის წარმომადგენლები იყვნენ, რომლებიც თხის აღნიშვნას აკადემიურობა შესძინეს და საინტერესო მოხსენებები და პრეზენტაციები წარმოადგინეს. კონფერენციაში ჩართულები იყვნენ როგორც მოსწავლეები, ასევე სასულიერო პირები და მასწავლებლები, არა მარტო ოზურგეთის საჯარო სკოლებიდან, არამედ სხვადასხვა მუნიციპალიტეტიდან. მოსწავლეებმა იგალობეს გაბრიელის ტროპარიც, რომელიც პირველად შესრულდა. საქართველოს ეკლესიაში გაბრწყინდა ასობით და ათასობით ადამიანი თავიანთი ღვაწლით, თავიანთი რწმენით, თავიანთი თავდადებითა და სიყვარულით ქრისტეს სარწმუნოებისადმი, ერისადმი, საკუთარი სამშობლოსადმი. მათ შორის მე ვიტყოდი, რომ ერთ-ერთი გამორჩეული ბრწყინვალე ნათობი გახლავთ სწორედ ჩვენთვის უსაყვარლესი, ჩვენი წმინდა ეპისკოპოსი გაბრიელი, ეპისკოპოსი იმერეთისა. ჩვენ და სასიკადულოდ ვიტყვი, რომ იგი სწორედ ჩვენი კუთხიდან, გურიიდან, სოფელ ბახვიდან არის წარმოშობით, პირველ დაწყებითი განათლება აქ მიიღო და შემდეგ გააგრძელა სწავლა სხვა სასწავლებელში, თბილისში, ფსკოვში, პეტერბურგში და ჩამოყალიბდა იგი იმ დონის მეცნიერად, იმ დონის მოღვაწედ, პედაგოგად და რაც თავარია უდიდეს სასულიერო პირად, რომლის ქადაგებები, რომლის აი მართლაც ღვთივ გამგზნობილი სიტყვა ეს არის სახელმძღვანელო ყოველდღიური თითოეული ქრისტიანისთვის, თითოეული მორწმუნე ადამიანისათვის. ჩვენ გვინდა სიხარულით აღნიშნოთ, რომ ჩვენი სკოლა მის სახელს ატარებს, ამიტომ ერთ-ერთი ინიციატორი მისი აი 200 წლისთავის ასე საზეიმო აღნიშვნისა ჩვენს გახლავართ, რაშიც დიდი ხარდაჭერა გამოგვიცხადეს ოზურგეთის მუნიციპალიტეტმა, სამხარეო ადმინისტრაციამ, კულტურის ცენტრმა და სხვა ორგანიზაციებმა. მიტროპოლიტის იოსების ლოცვა-კურთხევით ოზურგეთში მასშტაბურად აღინიშნება გაბრიელ ეპისკოპოსის დაბადებიდან 200 წლისთავი. ინიციატორი ჩვენი სკოლა იყო, ჩვენი სკოლის დირექტორი ემა იოსები ნაკაიძე. ჩვენ შევუერთით და პირველ დღეს აღნიშნავთ კონფერენციას, რომლის თემატიკაც იყო დაახლოებით ასე, ოჯახი და ტრადიცია, ზნეობრივ ფასეულობათა დეგრადაცია და შემეცნებითი უნარების განვითარება. საპატრიარქოს სკოლებიდან მოვიწვიეთ მასწავლებლები და ასევე მოსწავლეები და რა ვიცი, მიხარია და ბედნიერი ვარ, რომ ეს დღე შედგა. ძალზედ მუხარული ვარ, რომ ეს ღონისძიება შედგა. ახლა მიმდინარეობს კონფერენცია, რომელიც ძალიან საინტერესოა. ბევრი ახალიდან გავიგეთ გაბრიელ ეპისკოპოსის შესახებ. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი დღე, რადგან ჩემი სკოლის წმინდანის 200 წლის იუბილეის აღნიშვნა მიმდინარეობს. კონფერენციაც ძალიან საინტერესოა. ილია ჭავჭავაძის თქმით, გაბრიელ ეპისკოპოსი იყო ის, ვინც სარწმუნოებას ამეცნიერებდა და მეცნიერებას ასარწმუნოებდა.
ძალიან მნიშვნელოვანია და მე ამაყება რომ ჩემი სკოლა არის წმინდა გაბრიელების სკოლის სახელობის უდიდესი წმინდანის, რომელმაც ძალიან დიდი როლი შეიტანა როგორც სარწმუნოების, ასე ვთქვათ, გავრცელებაში, ისევე მეცნიერების გავრცელებაში. ამიტომ პირველ რიგში მადლობა გადაგიხადოთ ამ შესანიშნავი ღონისძიებისათვის და ჩემ თემასთან მიმართებაში ჩემი აზრი არის ის, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს გაბრიელების სკოლას და მათ შორის იმას, რომ ჩვენ შეგვიძლია დღესაც მის სახელს მივაგოთ დიდი პატივი. და ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს ღონისძიება. შინაგან საქმეთა სამინისტროს აჭარის მთავარი სამმართველოს თანამშრომლებმა განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვისა და რეალიზაციის ხელშეწყობის ბრალდებით უკრაინის მოქალაქე 1988 წელს დაბადებული პირი ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტში დააკავეს. სამმართველო დამცველებმა ბრალდებულის პირადი და დროებითი საცხოვრებელი ბინის ჩხრეკის შედეგად ნივთმტკიცება დამოიღეს სარეალიზაციოდ გამზადებული, განსაკუთრებით დიდი ოდენობით 91 შეკვრად დაფასოებული ნარკოტიკული ნივთიერება მეტადონი. პოლიციის მიერ ასევე ამოღებულია ნარკოტიკული საშუალების დაფასოებისთვის საჭირო მასალები, წებოვნი ლენტები და ელექტროსასწორი. დანაშაული 20 წლამდე ან უვადო თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 260 მუხლის მიასე ნაწილისა და 260 ა ქვეპუნქტებით მიმდინარეობს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტისა და ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურის საბაჟო დეპარტამენტის თანამშრომლებმა განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალებისა და ფსიქოტროპული ნივთიერების უკანონო შეძენა შენახვისა და საქართველოში შემოტანის ბრალდებით 1983 წელს დაბადებული პირი, ასევე უცხო ქვეყნის 2 მოქალაქე დააკავეს. სამმართველო დამცველებმა ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში ბრალდებულების ხელბარგის შემოწმებისას განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალებისა და ფსიქოტროპული ნივთიერების შემცველი აბები ნივთმტკიცება დამოიღეს. დანაშაულები 20 წლამდე ან უვადო თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 260, 261 და 262, ასევე 263 მუხლებით მიმდინარეობს. დღეისათვის სულ ეს გახლდათ, მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით, კარგად ბრძანდებოდეთ.